მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება პრიზმაზე. იმედია მოგეწონებათ აქ ყოფნა, იმედია დიდი ხანი დარჩებით და იმედია ჩვენი აუდიტორია უფრო მეტად გაიზრდება მომავალში. ზოგადად სანამ ჩემი პირველი კონტენტი დაიდება ამ პლატფორმაზე, მოგიყვებით იმის შესახებ, თუ საიდან გაჩნდა ეს იდეა, რატომ ვართ აქ და რატომ უნდა დარჩეთ აქ, რაც ყველაზე მთავარია. მოგეხსენებათ, მე მუშაობდი საგარეო საქმეთა სამინისტროში, უსაფრთხოების მიმართულებით, გარდა ამისა, ვარ ასე ვთქვათ, უსაფრთხოების, საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხების, ნუ ექსპერტი ცოტა ისეთი ყმადაღებული თემაა, თუმცა რაღაცა გარკვეული ცოდნა და კომპეტენცია გამაჩნია გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც უსაფრთხოების ფართო თემებს მოიცავს. რამდენიმე თვის წინ, როდესაც ნათელი გახდა, რომ მე უკვე აღარ დავრჩებოდი საგარეო საქმეთა სამინისტროში და სიმართლე რო გითხრათ, არც ვიცოდი რა უნდა გამეკეთებინა და როგორ უნდა გამეგრძელებინა ჩემი ცხოვრება. ასევე ეს მნიშვნელოვანი იყო იმ თვალსაზრისით, რომ ეს სფერო და ეს პროფესია ჩემთვის ცხოვრებაზე ბევრად მეტი არის. ის არის ჩემი ჰობი, ჩემი გართობა, ის რაც ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს, ამიტომ ჩემი ცხოვრება ამის გარეშე შეუძლებელია. შესაბამისად, მე უნდა მიპოვა ის მართლაც პლატფორმა და ის სფერო, სადაც შევძლებდი ჩემი პროფესიული მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას. ამასთან დრო და დრო გაჩნდა ესეთი იდეა და გამიჩნდა ასე ვთქვათ ესეთი ამოცანა და მოსაზრება, რომ ჩემ გარშემო იყვნენ და დღესაც არიან ძალიან მადლიერი ვარ ამის კოლეგები, რომლებიც ძალიან დიდი ცოდნის, გამოცდილების და უნარების მატარებლები არიან. სანამ ამ ქვეყანაში დადგება ნორმალური ვითარება და სანამ ამ ქვეყანაში ისევ იმ ვითარებას დაუბრუნდებით, როდესაც პროფესიონალებისთვის ადგილი იქნება იქ, სადაც უნდა იყოს მათი ადგილი, ჩემი მიზანი არის, რომ ეს ჩვენს გარშემო, ჩვენში არსებული ინტელექტუალური რესურსი არ გაიფლანგოს, მოხდეს მისი კონსოლიდირება და თავმოყრა ერთ ადგილას. ამიტომ, გარდა ჩემი მიმოხილვებისა უსაფრთხოების სხვადასხვა საკითხებზე, დრო და დრო თუ საშუალება მომეცემა, მე მინდა რომ შემოგთავაზოთ ჩემი კოლეგების მოსაზრებები, იქნება ეს წერილობითი ფორმით, იქნება ეს პოდკასტის საშუალებით, თუ იქნება ეს ვიდეო ჩანაწერების საშუალებით. რაც შეეხება ამ ტექნიკურ მხარეს, თხოვნა იქნება, რომ ძალიან მკაცრადაც უნდა გამშეთ ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი, რასაც ხედავთ, არის კუსტალურად გაკეთებული, არის ჩემი სახლი. პატარა მინი სტუდია მოვაწყე, მთელი ამ რაღაცა აპარატურით, ჯერჯერობით მიკროფონი არ მუშაობს, მე ეს ყველაფერი ასე წყობი მაქვს. რაღაცები მესმის ამ საკითხში, რაღაცები არა, ეს ყველაფერი არის ძალიან ბავშვობიდან ნასწავლი რაღაცა თამაშის დონეზე, როდესაც მე გარკვეული რაღაცა ინტერესები მქონდა ყოველთვის ამ მიმართულების მიმართ, რაღაცა ფოტოების დამუშავება იქნებოდა, ვიდეოების დამუშავება თუ ასე შემდეგ. ეს არის აბსოლუტურად მოყვარულზე შეიძლება ითქვას უფრო დაბალი დონე, ამიტომ თხოვნა იქნება, რომ კაცრად ნუ გამსჯეთ. ეს არის პრიზმა. პრიზმა იქნება ონლაინ პლატფორმა. როგორც ვთქვი, მიზანი არის საერთაშორისო ურთიერთობების და საერთაშორისო უსაფრთხოების სხვადასხვა საკითხების მიმოხილვა სხვადასხვა ფორმატებში და ვფიქრობ, ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს, რომ თქვენთვის ეს საინტერესო იქნება და ჩემი მხრიდანაც და შემდგომ უკვე ჩვენი მხრიდანაც კონტენტი, რომელსაც შემოგთავაზებთ, იქნება საინტერესო და მიმზიდველი თქვენთვის. მადლობა დიდი.